ჯერჯერობით უცნობია ის თუ რა ფორმულირებით და როდის შეიქმნება საკონსტიტუციო ჩანაწერი და რადგან როგორც საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელმა ანდრია ჯაღმაიძემ განაცხადა საკონსტიტუციო ჩანაწერს ეხება საკითხი და ეს არის საკმაოდ სერიოზული ნაბიჯი შესაბამისად ამას ჭირდება ძალიან დიდი დაფიქრება განხილვა და მეტი დრო მისი თქმით ეს არ გადაიჭრება ეს საკითხი ერთ საათში თუ უახლოეს დღეებში მან ასევე განაცხადა ისიც რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან იყო შემოთავაზება მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების თუმცა მისი თქმით ეს თავის თავში გულისხმობდა იმას რომ გაიზრდებოდა ეკლესიის როლი ქვეყანაში და ეს უნდა გამყარებულიყო საკონსტიტუციო ჩანაწერით ის აცხადებს რომ ამაზე მღელთავები თანხმდებიან თუმცა მისი თქმით ახლა არის მოსაფიქრებელი სწორი ფორმულირება რადგან საქმე ეხება საკმაოდ სერიოზულ ზუ ნაბიჯს ასევე ანდრია ჯაღმაიძე მისაუბრა იმაზეც რომ თავრობის მხრიდან კიდევ ერთხელ გაცხადდა ისიც რომ ეკლესიის თანხმობის გარეშე არ შეიქმნება არანაირი ჩანაწერი და რომ ეკლესიის დამოუკიდებლობას არ შეექმნება არანაირი საფრთხე. მოთავაზება იყო სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების თუმცა ეს გულისხმობდა თავის შინაარსში ეკლესიის როლის გააზრდას და საკონსტიტუციო ჩანაწერით ამის გამყარებას ამ შინაარსზე ჩვენ თანხმდებით ოღონდ რა ფორმულირების იქნება ესა ამაზე მიდის ისევ მსჯელობა ერთნიშნულოვნად არ იქნება ეს სახელმწიფო რელიგიის გამოცხადების ფორმა სახელმწიფოს მხრიდან კიდევ ერთხელ გაცხადდა რომ არანაირი ჩანაწერი არ გაკეთდება ეკლესიის თანხმობის გარეშე. ასე რომ ეკლესიის თავისუფლებას არ დაემუქრება არანაირი საფრთხე. შელობა ამ საკითხთან დაკავშირებით დაგრძელდება, რადგანაც საკონსტიტუციო ცვლილებაზე არის ლაპარაკი და ჩანაწერზეა ლაპარაკი. სწრაფად აი ამისი მიიღება საბოლოო სახით გაჭირდება პატრიარქის სურვილი ითქვა აღინიშნა მოსაყდრის მიერ რომ მისი უწმიდესობის სურვილია რომ ეს საკითხი ასე დაჩქარებულად არ იქნას განხილული ამ შემთხვევაში როდესაც საკონსტიტუციო შეთანხმებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მზადდებოდა მაქსიმალურად შესწავლილი იქნა ამ მიმართულებით არსებული გამოცდილება და როგორც არაერთხელ აღინიშნა კიდეც, ну ეს იქნა მიღებული და მისი უწმიდესობა მაშინ არ იყო მომხრე აი იმ სტატუსის. დღეს ამ წუთას რაც მე ვიცი ახლა, საუბარი არ არის სახელმწიფოებრივი რელიგიის სტატუსზე. რაზე არის საუბარი? არამედ ხო გეუბნებით, მე განხილვაში არც კი შევედი, ამიტომ ასევე დღეს მეუფე გრიგოლმა ისაუბრა იმასთან დაკავშირებით თუ რა სურს პატრიარქს და მისი თქმით აქ ისაუბრეს პატრიარქის პოზიციაზე და მას მიაჩნია რომ ეს საკითხი არ უნდა იყოს ასე დაჩქარებულად გადაწყვეტილი რადგან პატრიარქის აზრით ამას ჭირდება უფრო მეტი დაფიქრება ასევე ანალიზი და სპეციალისტებთან შეხვედრა.